სოციუჩო მუდმივად ვიკრიბებოდი. მე ჩამოვდიოდი და ყოველთვის მამა დაბადებისა და იყო რაღაცა განსაკუთრებული პერიოდის და ეხა ა შეიძლება ვერც ალბათ გამოვხატა იმ გზნობას, რომელიც ახლა მე მეუბნება, იმიტომ რომ გარდა იმისა, რაც ჩვენ ახნახეთ და გქონდა ფოტოები, მასალა უამრავი, მე მომიწია დედას დატოვებულ არქივებში მოძიება, დღიური ვნახებ არაჩვეულებრივი მისი ჩანაწერები, უამრავი ფოტოები და იცით, მთელი ეს პროცესი ამ დღისკენ მოსვლის იყო ძალიან საინტერესო, ემოციური და ძალიან მადლობელია ყველას დღის ქვეყნებისა და ვინც მოვიდა. დიდი მადლობა. ძალიან მადლობელი ვიქნები, ალბათ უმეტესობა მიიცით მამას შესახებ და მისი შემოქმედებით, მაგრამ აი თქვენი განწყობის, თქვენი არა დიდი მადლობელია, რომ მოგძანით მართლაც დღეს. Ну, правда, мне-то чем дамокидებულება მის შესახებ და მას აქტიურად შეფედრები გავიხსენოთ და ის როგორ დავიწყე მუშაობა მის შემოქმედებაში, მის შემოქმედების შესახებ. მე ჩემს ასვით და თქვენ თქვენით კიდე. მე ვს არ ვილაპარაკე. უბრალოდ რამდენიმე პლისი. არა, დიდი პლისი, და ხო 25 წლის წინ თეატრალურ ინსტიტუტში მომცე სინათლება რომ დავიწყე და ვიგალეშოზე დიდი წელი. ხოლო და მე რაღაც ვფერი არ არის შესახებ და აი არაფერი არ არის. ერთადერთი ფრაზა იყო ძალიან კარგი ფრაზა და წერო ეს რუსეთში, რუსეთ სიმონ მოსკოვში გასტოლზე და იქნო ნათქვამი გენიალური ფრაზა იმის შესახებ, რომ მანო გაგო როგორც ხელთათმანი ისე ამოატრიალა და გაჩენა არა გარედან, არა ჩიკდა როგორ აქცია. და სხვაში ეს გახდა მერე ჩემთვის ამოსავალი წერტა. მამა ჩემმა დაურეკა და სთხოვა რომ მიიღო თუ შეიძლება და მივედი მასთან სახლში. უკვე აღარ შეეძლო მას ლაპარაკი და გარდა შემეშით. იმიტომ რომ ეხა მე მითხრა რომ გავიგონი შესაძლოა რაღაცა. მე მახსოვდა, მე ნანახი მქონდა მის სპექტაკლს. მე მახსოვდა ძალიან კარგად უტელო და ძალიან კარგად სიმართლე. მაგრამ სხვა რაღაცაზეც ხომ მე ლაპარაკი. და მე დავწყე მას ლაპარაკი და ის მასწავლდა რომ სიტყვებს ვერ ამბობდა და ის მაჩვიდე. აი, ბრალ, სახით კი არა, აი სახის მეტყველებით. იარ მიმიკებს კი არა, არა. რობიტო, აი ამ ადამიანს ვთქვა, მილი მითხარ, აი რა იყო თქვენი მნიშვნელობა, როცა ალბერს ჟეზოში წეკავდი და ის უკვე მაჩვენა, ის მაჩვენებდა და მე ხვდებოდი, რომ მისთვის იყო მთავარი, რომ მას ეჩვენებდა, როგორ გამოსწორდა ეს კაცი. როგორ მიხვდა რა ჩაიდინა, როდესაც ჟიზელი ფაქტობრივად გასცირა, ისე რომ არ დაფიქრებოდა. გურჯავით ამ სპოკოლა შეიძლება თუ დავწერე. და დავწერე იმდენად გამაჯერებლად, რომ ვინც აქვს მე თვითონ საერთოდ გქდა, მე ხარ მიყო თვითონ მომიგდა. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის იყო ის ორი პარტია, რომელიც მე მახსოვდა ძალიან კარგად. ეს იყო დავში სინათლედან და იაკო. და როდესაც მე დავიწყე წერა, მე მივხვდი, რომ ძალიან კარგად მახსოვდა. ინდო ისე ჩამებეჭდა გულში. რა უკვე შემეძლო მეც ეგ რა შეიძლება გაგაჩინოთ ამას. მაგრამ როდესაც მე ნახე მერე ფილმები, მე მივხვდი რომ მართლა ზეპირად იცხოვრები. ინდო ეს ისეთი კაცი იყო, რომელმაც პირველად მე მგონი საქართველოში გაიაზრა არ ვიცი. ეს შეგდებულად თუ შეუგნებლად, აი კაცი გენიალური არტისტული ბუნებით და აღღოთი თუ ვითი ვერ გეტყვით. არა გაიაზრა რა არის საქართველოში მიჩნევა ქართულის გამოთქმაში თამაში. იმიტომ ქართველი ხო ცეკვაზე ამობენ თამაშს. და საერთოდ ერთადერთ სიტყვას, ერთადერთ ქვეყანაში მე მგონი სიტყვა თამაში, მხოლოდ თამაში ჩანს. იგრა რუსულად არის მუსიკა დაგროვება, აკორდეონზე და ყველაფერი. იგრა სცენაზე, მაგრამ ჩვენთან არის თამაში. და ის თამაშობდა ცეკვას. და აი ეს სულხან საბაურბელიანთან კარგად გადმარტებული თამაშის მნიშვნელობა ამ კაცმა იცოდა. ის კი არ თამაშობდა, არც ცეკვავდა იმ გრძნობას, რასაც ბადებდა მაშინ, იაბო, რასაც ბადებდა მაშინ ეს
ჯოჯოხეთის სტარადი. ჯერ დაბეში, რომელიც მოდიოდა რაღაც განსაკუთრებული ინდივიდუალური აფსილი, რომელიც გაშინეთ, მე მახსოვს ჩემი პატარობის განსაკუთრება, მე შემეშიდა მისი და მე როდესაც იგი უცად გარდაიქმნებოდა იმ საჟანი კიდევაც ჯოჯოხეთის თავადა. Да вот марта да и сампарос, რომელიც უნდა დაე, შემდეგ უნდა დაენგრია და უნდა სინარქი გააღებსო და უნდა სინარქით გაენადგურებინა ნახტანგის ზეჭაპოს, ხო? მაგრამ იაგოში, თქვა, მაშინ ოტელოს დაადგა, იყო დიდი თავი. იმიტომ რომ რაღაცა 200 მეტრი სიგით ჯერ კიდევ სცენაზე იდგნენ ორი ელიოსი ნამარხი. Да, вот это будет сказать в карте. Роме да Джулета с Сэпа упрат. И в лексе Марвел Эйгл. А вы, Платоно, засади, ай, и сети. Монологи бекона засади, я вас. Вот и сети монологи, я засади. Роме за Марсла, ай, хелтатмани, ведь он на гадаму атриалу. Я вас, суда, да, на пора, бороте, вот, зэш. ჯერ იგი გვიყვება, ჩვენ გვიყვება და ვიხსნის და უბრალოდ ფრთის თავისი ავკასობის და როგორც გენერალურ თარგმანში არის ქართულად ნათქვამი ერით უთქმელი არაზაკობა უნდა ეჩვენებინა ჩვენთვის და ის ამას ახერხებდა. აი როგორ ახერხებდა, აი როგორ მოახერხა მან, რომ ცხვირსახოცი ექსია მთელი თავისი მოქმედების ეს დრამატული მოგზაურობა. აი სცენაზე რამდენიმე კაცი იდგა, მაგრამ აი სპირსახოცი, რომელზედაც იგი აგებდა მთელ ცეკვას, გასავ სპირსახოცი ხელში ეჭირა, რომელიც კარტას უჭირავს ხოლმე თავი და ათამაშებს ხელში და აი ცხვირი უთამაშებდა ვახტანგს ამ სპირსახოცს და აი სცენაში, როდესაც მან გაწარფა თავის სულს ეს სპირსახოცი, ვერ ხედავდა ქალს. აი გახსოვდეთ, არ შეიძლება რომ ის არ გახსოვდეს ქალს ვერ ხედავდა. სულ მისი აი თავარი სანახავი იყო ცხვირსა, ერთი სული ჰქონდა სანამაც ცხვირსაც სულ გადაგდებდა და ყველაზე ცუდი ის იყო, რომ ის რაც პიესაში არის, რაზედაც გული გისკდება, იმიტომ არ შეგიძლია წინაურებო კაცი, ის კაცი აკეთებდა წინაურებოს, ვერ უწევდი, ვერ ჩენდა, ვერ სხვა და შენ თანამონაწილეს ხდი და იმ ბოროტების რაც მას უნდა ჩაედი და როდესაც აი სპირსახოცი, რომელიც არის სიყვარული და ყოფილიყო სიყვარულისა და ერთგულების სიმბოლო და გადაქცეულიყო ღალატის ბალღამში ამოვლებულ ჭუჭკიან ტიჭკას, აი ეს აკეთებდა. Так и этот эрт сцена мне гаучило, да, эрт айскали сцену. Рубр ахетхеда. Иги, ро вахтанги, просто отдел. Да и хада тависи надиробис. Садац арна засу. Отдел ис фалс заводе. Арас сакс заводе. Фалс выдавлял. Ай сцендан хедавди, рубр аполе, рубр бонадири аполес. Зерас. იმისაც რომ საჭირო იქნება იმ მომენტში ეს როგორც და მოხდეს. ან და კიდევ ერთი სცენა, როდესაც ყვებოდა. გასოთ ის სცენა, როცა სავარძელში ზის ოტელო და იგი როგორც გრემი ისე ამოიზრდებოდა ამ სავარძელის ოტელად, ხანე მხარეზე უჩურჩურებს და ხან მეორე მხარე უჩურჩურებს, როგორც ყოველ წვეთებად, სულაც ისმის. Эк, будущий минда, твой микро, историк и сам бабья чем-то. Риторик, а я бы товарь будущий минда, что? Ик музыка мацукар нахатрак вам. Ик музыка шем гвеливит. Ай гвеливит ми мисриалес, я гос тема. Да эс орикаци, оргениус. Не, арми да ими ситкма. Ром мандамайц эс тапига шубзе шевали. Ай сцарит эсари, ро. Ик арсат твинис чериале арис. იქ იყო გენიოსის, აი გენიოსის ნაპერწკებით ანთებული ამბავი. იმ რაის როდესაც გამოსიამდებოდა, გერთავს აწევდა როგორც გველი. და აი მომენტში შეხვდებოდი, რომ ეს მარტო გველი არ არის, ეს ფიქსაც. ასე ეს ყველაზე. და ფერეს ხათაში ორის, მე არაფერს ვერ შემიძლია საერთოდ შესაძლებელია, რომ ეს სპეციალურად უნდა გაკეთებული, როდესაც რობერტ სტურამს დადგა რიჩარდ მესამე დადიოდა გველივით და ვერხურით ერთნაირად, თუ გასოთ
ai esse zigzag se te frai da es ai es buneba da es bu am bisnobis bunai porotebis zobis buneba nes ki propro amat chaus sahes amas bibavrikshi sa da is rom citata ipo quella dici tu es citata o te margen shvilis o te uta magra progor citata ni mas ki uta pevra ki uta indro sorry per che ad erze da es I am self erze ro da ne ar peti rogo moriel mai se asi ma indres moriel sposa sretaus ai itica nes pikro pro Dresdu საქართველოში ბარეთს აქვს განვითარება. Დღესდღე საქართველოში ბარეთს უძელია მომავალი, რა თქმა უნდა. ეს ორი და მესამე. ერაციგნაც გამოტოვება ამ შემთხვევაში არ შეიძლება. აი მესამე. აი ამ სამეულის უდიდესი დამსახურება და ეს არა ბედნიერება, რომ იმ სკოლაში ვასწავლეთ. მართალია, ციყოს მოგესწრება. იმ სკოლაში ვასწავლე, რომელსაც ვახანჭაბუკიანმა ჩაუყარა საფუძველი, რომელშიც ეს ადამიანი მოღვაწეობდნენ და მე ბედნიერი ვარ თქვენ ხედავდა და მე მარტო თქვენ გიარ თქვენ ხედავ ახლავ გასდი თქვენ ახსოვთის ნანახიყა მოიდენ ახალგაზრდები და ის ახალგაზრდები, რომელსაც სენაზე ეს ადამიანი ნანახი არ ახალა, მაგრამ იმედი ვარ, რომ მუდმივად ემახსოვებათ ამ სამი ელიოსის სახელი: ვერა, ვახტანგი, ზურაბი. Thank you.